გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ვიღებთ ასეთ ვიდეოს, ანუ კრაფტსმან 4-ში ვაშენებ მეგობრებო სახლს. და დღეს არის აშენების სადღაც პირველი ნაწილი. თუ გინდათ მეორე ნაწილიც აშენების მეორე ნაწილიც თუ გინდათ, მაშინ დალაიქეთ აუცილებლად ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ეს უფრო კარგი იქნება. მე როგორც დაკვირდი ახალ წლოვანი ყველას გილოცავთ კალანდას, ახალ წელს და ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩემი გამომწერები. კარგით, ხო, ესე იგი მანამდე ეხლა რა ვქნათ ეხლა შევიდეთ პირდაპირ, მოდი პირდაპირ შევიდეთ აქ, ხო და აი აქ დავდოთ და შევიდეთ. ეხლა გამართლებაზე არის მეგობრებო, რანაირი მაპი ამოგვივა, ბოდიშით სხვაგან შევიდი. უბრალოდ შემთხვევით სხვაგან შევიდი. დავიწყოთ კრეატივი, რა თქმა უნდა, და თქვენ დამიწერეთ კომენტარებში რანაირი სახლი გინდათ შემდეგ ვიდეოში რომ გავდო და ეს სერიებად იქნება რა. შეიძლება ხანდახან ეპიზოდი დავაწერო, პირველი ეპიზოდი დავაწერო რა. ხო და ყველაფერი ძალიან კარგად მიდის ჯერჯერობით. მეგობრებო, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, კიდევ გეუბნებით და მე ვარ პატარა დიდი და მე. კარგი, დავიწყოთ. ეხლა შევიდეთ. ნუ ჩვეულებრივი უბრალო მაპი არის მეგობრებო, დიდი განსხვავებული არაფერი. აქეთ წყალი, აქეთ ის, აქეთ ეს. ეხლა ავირჩიოთ უცებ ადგილი, სად ავაშენოთ სახლი. მეგობრებო, თუ სოფელს ვიპოვით, უფრო კარგი იქნება. ხომ? ხომ მეთანხმებით? დაწერეთ კომენტარებში რომ მეთანხმებით სოფელის პოვნა უფრო კარგია და იქ აშენება, ხომ? თუ გულებიანში ხართ, ნაღდად ბევრს მოეწონება რომ სოფელში იყოს. მანამდე ეხლა ვიპოვოთ სადმე მთა გადაშლილი ადგილი ვიპოვოთ სადმე. აი ისეთი ადგილი მჭირდება მეგობრებო რომ ვიპოვო, რომ სადაც აი ეს ადგილი გამოდგება. გამოდგება ეს ადგილი. ეხლა ავიღოთ ერთი წალი ჩვეულებრივი კუბი. შემოვხაზოთ. თქვენ დაწერეთ კომენტარებში როგორ აშენებთ სახლს. დავიწყოთ შემოვხაზო. შეიძლება დღესვე არ იყოს დასრულებული სახლი, იმიტომ რომ დღესვე რა თქმა უნდა ვერ დავასრულებ სახლს და თქვენ მითხარით მერე შემდეგ ვიდეოსთვის ორსართულიანი იყოს სახლი თუ რამდენ სართულიანი იყოს სახლი, ანუ მითხარით რა. ეხლა იმას ვქნათ პირდაპირ შევიდეთ მეგობრებო, შევიდეთ. შევიდეთ კი არა და უფრო სწორად. იმას ვქნათ, აი ასე. ცოტა მერია მეგობრებო აქ. მოვაბატიეთ. ძალიან მერია მეგობრებო, მოიცადეთ. ცოტა უნდა იმას გავზარდოთ უფრო სწორად დანებნა ენა. თუ მაგარი დაბნეული ენა მაქვს მოკლედ მეგობრებო რა. ხომ მართალია, ხომ მაქვს დაბნეული ენა. და თქვენ დალაიქეთ ვიდეო თუ მოგეწონებათ და თუ არ მოგეწონებათ მაინც დალაიქეთ, თქვენი რა მიდის. დალაიქება უფასოა, არ დაგავიწყდეთ. შეგიძლიათ ყოველ წამს დალაიქოთ, ყოველ წამს, ყოველ წუთში შეგიძლიათ დალაიქოთ. უფასო არის დალაიქება მეგობრებო. ხო და ესე იგი ეს დავდოთ აქ ესენი ეს ყველაფერი და ავაშენოთ. მეგობრებო, ეხლა შეიძლება პირველი სართული იმას ვქნათ, ჩვენ ვაშენებთ მეგობრებო სამსართულიან სახლს. ჯერ დავასრულებთ პირველ სართულს, მერე შემდეგ სერიაში დავასრულებ მეორე სართულს. მოიცადეთ მეგობრებო. დავიწყოთ, ავაშენოთ. და მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ ისევ და ისევ არხის დალაიქება თუ დაგავიწყდებათ, მეგობრებო, მე მითხარი და მოვალ და დაგალაიქებინებთ. საცხოვროდ მისამართი დამიგდეთ და მოვალ და დაგალაიქებინებთ მეგობრებო ძალით. კარგი, ჯერჯერობით სახლის აშენება კარგად მიდის, ხომ მეგობრებო? კი, ძალიან კარგად მიდის სახლის აშენება. მე მინდა ვაღიარო, ძალიან კარგად მიდის სახლის აშენება. თქვენ როგორ აშენებთ ხოლმე სახლს, ისიც მითხარით რა, რომ მეც თქვენ ვისწავლო აშენება. თქვენ თუ ხართ იუთუბერი ან სადმე ვიდეოებს დებთ,. მე აუცილებლად სახელი მომწერეთ და დაგილაიქებთ ვიდეოს თუ რა თქმა უნდა იუთუბერი ხართ. კარგი, ასე ავაშენოთ, ავაშენოთ, ავაშენოთ. შემდეგ კუბებით მითხარით, რომელი კუბი გავაყენო. შემიძლია ანუ ჩვეულებრივ მიწის ბლოკისგანაც კი ავაშენოთ. ჩემთვის პრობლემა არა, მთავარია თქვენ დაწერეთ კომენტარებში მეგობრებო, ვისი ბლოკისგან გინდათ გნებავთ. მოდით, ჯერ პირდაპირ სახურავს არ გავაკეთებ, იმიტომ რომ პირველ სართულს ვაკეთებ და პირდაპირ სახურავით არ დავიწყებ გაკეთებას. ჯერ ეხლა მეგობრებო, ჯერ პირველ სართულს ვაშენებ, ხო და ხო, გვითხარ. ამ სახურავს არ მანამდე თქვენ აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში, ისევ და ისევ დაწერეთ კომენტარებში თუ რა ტიპის ვიდეოები გინდათ ჩემ არხზე. შემიძლია საშიში ვიდეოები დავარეაქტო, შემიძლია მაღალგრაფიკიანი ძალიან კარგი ვიდეოები დავარეაქტო და რა ვიცი კიდე ბევრი თამაში არის, რასაც აუცილებლად გადავიღებ და დავარეაქტებ. თქვენ დაწერეთ ვიდეოებში, დაწერეთ აუცილებლად კომენტარებში. და ხო ეს ამას ვქნათ და მეგობრებო თუ ჩემი ვიდეო მეგობრებო ჩემი ვიდეო ავა სადღაც აქ 100 ლაიქზე თუ ავა ჩემი ვიდეო 100 ლაიქი ნიშნავს რომ შემდეგი ვიდეო დაიდება. თუ 100 ლაიქზე არ ავა შემდეგი ვიდეო ცოტა მოგვიანებით დაიდება. თუ 100 ლაიქზე ხვალვე ავა ეს ვიდეო. ან დღესვე თუ ავა დღესვე გადავიღებ შემდეგ სერიას, მაგრამ დღესვე მეგონი არა მგონია რომ დღესვე არ არის საჭირო პირდაპირვე დღესვე არა აიყვანოთ ამდენ ლაიქს 100 ლაიქზე არა დღესვე. შემდეგი 100 ლაიქი კი ნიშნავს რომ შემდეგ სერიას გადავიღებ, შემდეგი ასე, შემდეგ და ასე მეგობრებო. კარგით, მანამდე ახლა მოდი ცოტა ბლოკები შევცვალოთ ამ ერთ იმასაც შევავსებ. ამ ერთ კედელს მოვაპლუგინებ და მერე ისინი შევცვალოთ ბლოკები. მოდით ეხლა ავირჩიოთ ბლოკები, რომელი ბლოკი გავაკეთოთ. მეგობრებო, თქვენ რომელი გიჩვენიათ, რომელი გავაკეთო? მოდი იყოს ბლოკებში, მოდი იყოს თივისგან ავაშოთ. თივისგან კარგი გამოვა მე მგონი. მეგობრებო, თივისგან აშენებული სახლი არავის არ ექნება. და მე მგონი ასე მგონია რომ არავის არ ექნება. მაგრამ ჩვენ მე უფრო სწორედ მექნება თივისგან აშენებული. ეს უცნაურია მეგობრებო, თივისგან აშენებული. აბა გაგიკვირდება თივისგან რანაირად უნდა აშენდეს სახლი, ან რანაირად ისა და ესე, მაგრამ არის შესაძლებელი. შეგიძლიათ საერთოდ წყლისგან ააშენო მეგობრებო სახლი. თუ შემდეგ სერიაში შემიძლია წყლისგან ავაშენო სახლი. თუ მაგრამ წყლისგან თუ გინდათ რომ ავაშენოთ, ამ შემთხვევაში ცოტა მეტი ლაიქი უნდა ქონდეს ვიდეოს. რომ შემდეგში ჩვენ გავაშენოთ. კარგი, მე მგონი ჯობია ეხლა აქ ეხლა შიგნიდან დავდგათ რაღაცეები. მეგობრებო, დავდგათ შიგნიდან. მოკლედ, კარები, უბრალოდ ჩვეულებრივი კარები იყოს. ორი სარი უბრალო კარები. ეხლა აქ კიბეები. აი ეს არის კიბეები, მეგობრებო. მოიცა, კიბეები, ასეთი კიბე არ ვარ. აი მოდი იყოს ასეთი კიბე. მეგობრებო და ხო დალაიქეთ ვიდეო. ხო, მე შენი მჯერა. მარტო მე მჯერა შენი. ეხლა აქ კიბეებით ავაშენოთ, უცებ ავაშენოთ კიბეები. და აჰა, ავაშენოთ უცებ კიბეები. მეგობრებო, ბოდიში ამ კუბების გატეხვა მიწევს სამწუხაროდ. მაგრამ რა ვქნათ. ყველაფერი კარგად ხდება. მე არ გაგეუბნოთ, რომ ჩვეულებრივ სახლს ვაშენებ მეგობრებო. მე ვაშენებ განსხვავებულ სახლს. ხო, ეს მეორე სართულისთვის შემდეგში ავაშენებ და ბოლოს გაჩვენებ რანაირი იქნება მოკლედ შიგნიდან მთლიანად დასრულებული სახლი. დასრულდება სადღაც ოთხ სერიაში დავასრულებ მეგობრებო, ან მინიმუმ სამ სერიაში დასრულდება. ეხლა მოდი დავდგათ საწოლი. საპარესოს ზედა სართულზე გავაკეთებ, მეორე სართულზე. მეორე სართულზე საპეპარისოს გავაკეთებ აქ. მოდი იყოს ორი სადინებელი, ეს იყოს ჩვეულებრივი სადინებელი ოთახი, აქ დავდგათ. მეგობრებო, ეს ალბათ ზოგ ბევრმა არ იცოდით, რომ აი რომ ბევრმა არ იცოდით ალბათ, რომ ეს იყო უჯრა, იგივენაირი უჯრა. ჩვენ ასე ვეძახით უჯრას. უჯრას ვეძახით ჩვენ. მოდი დავუყოთ უჯრა, ეს ასე, აქ დავდგათ უჯრები, აქ დავდგათ. აქ დავდგათ ისინი, მომიცადეთ მეგობრებო. ხო, აი აქ ეს კარადა დავდგათ, ცოტა დებილური გამოვიდა მეგობრებო, დამეთანხმებით ალბათ დებილური გამოვიდა, მაგრამ ხო, დაწერეთ კომენტარში დებილური გამოვიდა თუ არა. საპეპარისოს გავაკეთებ ზემოთ გითხარით და ეს იყოს მოდი კუხნა, ეგრეთ წოდებული კუხნია. კუხნია სჭირდება კიდევ შუქი, განათება. აი აქ უნდა გავაკეთოთ განათებები, რომ ღამე ჩემ ფეხებს განათებს. ჩემ ფეხები განათდება. ჩვეულებრივად აქ ფანჯრები ჩავსვათ. ფანჯრები უპირველეს შემთხვევაში ფანჯრების გარეშე სკვარამიტში ვიქნებით. ღამით. და აქაც ფანჯრები ჩავსვათ, შემდეგ შემთხვევით ძალიან ბევრი მომივიდა. ეს არ მოვაშენებ ისე თავიდან და აი ეხლა როგორი არის გარეგნულად ეს სახლი. ნუ ჯერჯერობით გარეგნულად არის ასეთი. მეტიც შეიძლებოდა. სასაცვლელი ცოტა რაღაც ჯანდაბაში გავუკეთე, ამიტომ ჯობია შევცვალო. აი ესე მეგობრებო, აი ეს ესე ეს ესე მეგობრებო ჯანდაბა. კარგი და მეგობრებო, მოკლედ აქ დავასრულებ მეგობრებო, მეტი აღარ არის საჭირო და შემდეგი სერია თუ გინდათ აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი მეგობრებო, კარგა.